ბატონო ზაზა, თქვენ დაკავებული ხართ ბრალდებული სახით თანაშრომლისთვის გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მოხდის მეორე ნაწილის და მესამე ნაწილის ბექვე პუნქტებით, რაც გულისხმობს დაღლილობას ჩადენილი წინასწარ შედახმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით. გაგიმართოთ თქვენს უფლებებს, თქვენ გაქვთ ადვოკატის ხოლის უფლება, თქვენ გაქვთ ზომლისა და კითხვებზე პასუხის გაცემისაგან თავისუფლების უფლება, თქვენ გაქვთ უფლება არ დაებრალოთ თანაშრომლი და ყველაფერი, რასაც ითქვით, შესაძლებელია თქვენს წინააღმდეგ იქნეს გამოყენებული სასამართლოს. თხოვთან და თქვენ გორკი. განჩინების საფუძველზე თქვენ დაკავებული ხართ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით და ამავე მუხლის მესამე ნაწილის ბექვე პუნქტით. რაც გულისხმობს თაღლითობას ჩადენილს წინასწარ შეთანხმების ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით. თქვენ შეგიძლიათ გაესმოთ აღნიშნულ განჩინებას. გაგიმართავთ, რომ უფლება გაქვთ იყოლიოთ ადვოკატი, გაქვთ ზომლისა და კითხვებზე პასუხის გაცემისაგან თავისუფლების უფლება და უფლება არ დაებრალოთ დანაშაული, ვინაიდან ყველაფერი, რასაც იტყვით, შესაძლებელია გამოყენებული იქნოს თქვენს წინააღმდეგ. თხოვთ და ადოთ ვორგილები. ბატონო მალხაზ, თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის მიერ გაცემული განჩინების საფუძველზე თქვენ დაკავებული ბრძანდებით თაღლითობაში დახმარებისა და სამსახურებლი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე. თქვენ გაქვთ დუმილის უფლება, უფლება იყოლიოთ ადვოკატი, არ დაიბრალოთ დანაშაული. თხოვთ დაადოთ ხელბურთელები. სასამართლოს განჩინების საფუძველზე თქვენ დაკავებული ხართ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 25-180 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით და ამავე მუხლის მესამე ნაწილის ადაპტირებულ პუნქტებით, ასევე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებულ დანაშაულ ჩადენისთვის. დაკავებული ხართ ბრალდებულის სახით სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით, ამავე მუხლის მესამე ნაწილის ადაპტირებულ პუნქტით, ასევე 322 მუხლის პირველი ნაწილით, რაშიც გედებათ ბრალი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების, სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით თაღლითობაში დახმარების და წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით თაღლითობის ფაქტზე დააკავეს თიანეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის ყოფილი პირველი მოადგილე მამული მამულაშვილი, თიანეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის განვითარების
სივრცითი მოწყობის, არქიტექტურის და ზედამხედველობის სამსახურის მთავარი სპეციალისტი მალხაზ მათურელი, ამავე მუნიციპალიტეტის გამგებლის წარმომადგენელი ახალსოფლის ადმინისტრაციულ ერთეულში ბადრი ჯიმშიტაშვილი და ნაქალაქარის ადმინისტრაციულ ერთეულში ლია დორეული, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ნიკარემსტროის ფილიალის საქართველოში დირექტორი მალხაზ ლომსაძე და შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება რაზას დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ზაზა ჩიტიშვილი. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნულმა საჯარო მოხელეებმა ბოროტად გამოიყენეს სამსახურებრივი უფლებამოსილება და მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებამ ნიკარემსტროის ფილიალი საქართველოში და შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებამ რაზა სრულად არ შეასრულეს თიანეთის მუნიციპალიტეტის გამგეობასთან დადებული ხელშეკრულებით გათვალისწინებული საბავშვო ბაღების სარეაბილიტაციო სარემონტო სამუშაოები, ხელი მოაწერეს საბოლოო შესრულებული სამუშაოების აქტებს, რითაც დაადასტურეს თითქოს და ხსენებული სამუშაოების სრულყოფილად იყო შესრულებული. ამასთან თიანეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველ მოადგილედ მუშაობის პერიოდში მამული მამულაშვილმა ხელი მოაწერა საბავშვო ბაღების სარეაბილიტაციო სამუშაოების საბოლოო მიღება ჩაბარების აქტს, რის საფუძველზეც მოხდა კონტრაქტორი კომპანიებისათვის ხელშეკრულებით გათვალისწინებული თანხების სრულად ჩარიცხვა. ფაქტობრივად შესრულებულ სამუშაოებსა და თიანეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის მიერ გადარიცხულ თანხებს შორის სხვაობამ ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიერ გაცემული დასკვნის თანახმად 123,240 ლარი შეადგინა. თავის მხრივ აღნიშნულ კერძო კომპანიების ხელმძღვანელები სახელმწიფოს კუთვნილ დიდი ოდენობით თანხებს წინასწარ შეთანხმებით თაღლითურად დაეუფლნენ. გამოძიება სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების, სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით თაღლითობაში დახმარების და წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით თაღლითობის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლის პირველი ნაწილით, 180 მუხლის მეორე ნაწილის ა, მესამე ნაწილის ა და ბ ქვეპუნქტით, რაც სასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით. გამოძიებას აწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო.